ძალიან სამწუხარო არო პრემიერ-მინისტრმა მისმა გუნდმა კიდევ ერთხელ გამოავლინა არა კომპეტენტურობა, ელემენტარული არა ინფორმირებულობა. Პრემიერ-მინისტრმა ბრძანა, რომ შეთავსებს მხოლოდ ორ ქვეყანასთან აქვს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, ევროკავშირთან და ისრაელთან, ევროკავშირი ქვეყანა არ არის, მასთან შეერთებულ შტატებს არ აქვს ჯერჯერობით დასრულებული მოლაპარაკება თავისუფალ ვაჭრობაზე, მაგრამ რაც თავარია, შეერთებულ შტატებს აქვს უკვე არსებული შეთანხმება თავისუფალ ვაჭრობის შესახებ 20 ქვეყანასთან. Mă ce sări, scuze, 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 ასეთი დამოკიდებულება რო ყოფილიყო და ასეთი უამბიციობა და არაკომპეტენტურობა ვერც ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება ვერ მივიდოდა იმ ფაზამდე სადაც დღეს ვართ და რამე მკვიდრეობაც ამ გუნდს დარჩა წარსული ხელისუფლებისგან.